შვიდობა მეგობრებო. საინტერესო გამოხმაურება მოყვა ამ ვიდეოს და ერთ-ერთმა ბატონმა შალვამ თუ არ ვწდები. დაწერა ესეთი რამ, რომ ქორწილი სვანურიდან მომდინარეობსო. ვიდეოსთან დაკავშირებით, როცა ჩავწერე, რომ ქორწილი რას ნიშნავს და ლაზარეს ენით რო ახსენი რა და მერე ბატონმა შალმა ესეთ რაღაც დაწერა რა, რომ ქორწილი სვანურიდან მომდინარეობს, ქორ ნიშნავს სახლს და წილი შვილსო, ასე რომ სისულელეებს ლაპარაკობო და ამატა და მერე ცრემლიანი ღიმინი. ეხა უყურეთ ბატონო შალვას, აქ არ არის ფეისბუქზე, მაგრამ ვიდეოს ვწერთავ ხოლმე YouTube-ზე და მოდი ამას გამოვთავ. მე მივწერე მას, რომ ნუ და აუცილებლად ერთ ჭრილში აქვს ამ სიტყვას ახსნა, თქო თუ როგორ გონიათ ღმერთს მხოლოდ ერთი სახე აქვს მეთქი რა და თქვენ რას ფიქრობთ მეგობრებო? ანუ მე მაინტერესებს თქვენი აზრი რა. როდესაც მე ლაზარეზე ვსაუბრობ, ხო? როდესაც მე ლაზარეზე ვსაუბრობ და ლაზარეთი სიტყვებს ავხსნი, აი მაგალითად გამოჩნდა ეხა ბატონი შალვა, რომელმაც უბრალოდ ვერ გაიგო ჩემი მოტივაცია რა და დამცინა, მაგრამ მე სულაც არ მიკვირს, მაგრამ მე ძალიან გამიხარდა ის, რომ მან შემოგვთავაზა თავისი სიტყვის ახსნა, რომ თურმე სვანურიდან მომდინარეობს. არ ვიცი, სვანები თუ მიყურებთ, ეთანხმებით თუ არა ბატონ შალვას, შეგიძლიათ დამიკომენტაროთ. მართლა ასია, სვანურში ქორ სახლია და წილ შვილია? და თუ ასია, არც გამორიცხავს, სულაც არ გამორიცხავს იმას, რაც მიახსენი, რომ ქანი ორი წილის, ეს არის ის, რომ ღმერთმა რომ შექმნა, იალდაბაოთმა რომ შექმნა თიხისგან ადამი და შემდეგ მასში ჩაბერა სული, ეს იმას ნიშნავდა, რომ სული, რომელიც მასში ჩაიბერა, იყო უკვდავი. შემდეგ იგი გახდა, მოექცა ქანში, ანუ სხეულში. სხეულში იგი გახდა მოკვდავი, ოღონდ არა სულიერად, არამედ ხორციელად მოკვდავი და აქედან გამომდინარე ის წილი, რომელიც არის ორი წილი, რომელიც მასში არის დედრი და მამრი, ერთ დროს მეგობრებო გაიყო ორად. ანუ ადამიდან გამოიღეს წილი და შექმნეს ევა. ანუ გნოსტიკურ სახარებიდან ვიცით, რომ ადამს ნეკრიკი არ გამოუღეს, არამედ გამოუღეს ერთი ნაწილი, ანუ წილი გამოუღეს, რომლიდანაც შექმნეს ევა. ხო და ერთ დროს რომ ერთი იყო, ისევ ერთიანდება მეთქი. აქედან გამომდინარე, არც სახლს და არც შვილს არ გამორიცხავს ეს ახსნა. ეხლა თქვენ თუ ვერ აკავშირებთ ამ ინფორმაციებს ერთმანეთს, უკაცრავად, მაგრამ მე ვაკავშირებ ამ ინფორმაციებს ერთმანეთს. ეს არის ღვთისშვილი, რომელიც არის რომელსაც მიეკუთვნა სახლი. სულს, რომელსაც მიეკუთვნა სახლი, ანუ იალდაბაოთის აზრით, იალდაბაოთი თქვენ იცით, რომ იგივე იახვეა და მე სულაც არ ვარ მისი მიმდევარი, არამედ მე ვარ მამაზეციერის მადიდებელი, რომელზეც საუბრობდა ქრისტე და ქრისტე ამბობდა ზუსტად ჩვენს პატრიარქის ღმერთზე, რომელსაც იახვე ქვია. ერთ-ერთ ვიდეოში ახსენებს პატრიარქი, რომ იახვე არისო, ელ იახვეა, ღმერთის სახელი აქვს ორიო, ელ და იახვეო და ანუ გამოდის, რომ პატრიარქი იახვეს მადიდებელია და არა სულაც არ არის მამაზეციერის მადიდებელი, რომელსაც სახელი არა აქვს, დაუსაბამოა და უსახელოა. ასე ახსენებს ქრისტე მამაზეციერს, მას უწოდებს მამას და არა ელიახვეს. ხვდებით? ანუ საქმე რაშია, იცით მეგობრებო? აქ ძალიან დიდი განხეთქილებები არის. ზოგი მიწოდებს აგენტს, გერმანიის აგენტს, გერმანიდან მოგზავნილ აგენტს, რომელიც ტვინს ურევს ხალხს. ზოგი მიწოდებს, ეხლა YouTube-ზე გამოჩნდნენ რა იუზერები, ვიღაცეები, რომლებსაც აზრზე არ არიან საერთოდ რა და ქონიათ, რომ ვიღაცის ისო არ აქვია, საქართველოში გამოგზავნილი ვარ გერმანიიდან, რომ ხალხს ტვინი აურიო თურმე რა და სინამდვილეში ხო ვინც მოუსმენს ჩემს ვიდეოებს, დაინახავს რასაც ვაკეთებ, ანუ ტვინს კი არ ვურევ და ვასულელებ, არამედ ვაწვდი ინფორმაციებს, რომელიც დაფარული იყო აქამდე და რომელიც ტვინს ხსნის და არა ასულელებს რა და
ეხა ვისაც ეშინია ტვინის გახსნის, უკაცრავად დარჩეს იმ სიბნელეში და დებილად. ისეთ დებილად, როგორშიც ყავდათ აქამდე გამოკეტილი ეს ხალხი რა და ვისაც გონია ასე, ნუ მოусმენს ჩემს ვიდეოებს. რაც შეეხება ლაზარეს და ქართულ ენას, ამიტომ გთხოვთ და გეხვეწებით ხოლმე, რომ თქვენს ჩაერთეთ მეთქი ამ საკითხში და მარტო მე რომ ვხსნი ამ საკითხებს, მარტო მე ანუ მარტო ჩემი რა კურსი არაფერს არ გუშველის მეგობრებო რა. მარტო ჩემი ცნობიერებიდან დანახული ეს აი როგორ გითხრათ, ზღვაში წვეთია რა და ამიტომ გეუბნებით, ჩვენ თუ არ გავერთიანდით და ჩავერთეთ და ერთმანეთს კი დავცინეთ, ამიტომ რომ აი შე დებილო, შე რას ლაპარაკობს თურმე სვანურიდან მოდის, სულაც არ ლაპარაკობ ცუცი, იმიტომ რომ შენ თუ სვანურიდან იცოდი და ამას არ მიხსნიდი, მაგარი ტრაციანი კაცი ყოფილხარ რა და თუ ამიხსნი რაღაც დამცინი ხო? ანუ ქრისტიანულად ეს არ არის ქრისტიანული მეგობრებო. ადამიანების დაცინვა და ესეთი გამასხარავება არ არის ეგ ქრისტიანული. რა თქმა უნდა, არც ბილ სიტყვაობა არ არის ქრისტიანული და ამას ვაღიარებ მე, რომ მაქვს ეგ სისუსტე, რომ ადამიანებს ზოგიერთებმა დამაწყებინეს ბილ სიტყვაობა და არც იმათი ბრალი არ არის, როდესაც ადამიანი ცოდავს, ეს ჩემი სისუსტია, უბრალოდ მათ მე დამანახეს, რაში ვარ სუსტი, რომ ადამიანებს, რომელსაც ხედავ უსამართლობას ჩადიან, მათ წინაშე მე ვერ ვიკავე ბილც სიტყვაობას და არ ვარ ეგეთი მაგარი რა, რომ ძალიან რკინის ვიყო, მართლა არ ვარ ეგეთი მაგარი, იმიტომ რომ მე თავს ვერ ვიკავებ და ბილც სიტყვებიც მოდის ჩემი პირიდან, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ მხოლოდ ბილც სიტყვაობა ჩემი პირიდან არ გამოდის, სხვა ჭეშმარიტება ხო? აქედან გამომდინარე, მეგობრებო, დაცინვა, ვიღაცაზე წინასწარ ესე იგი წარმოდგენის შექმნა, სისულელეს ძახილი, თანაც გეუბნება ქრისტე, თუ მოყვას სულელს უწოდებს, ის კაცი ცეცხლში დაიწესო რა და ეხლა რა ვიცი, თუ სულელს დადგებით და სულელს დამიწყებთ სულელის ძახილს იმის მიზნით, რომ ან თქვენი ერი დაიცვათ, ან ქრისტე დაიცვათ, ან ქრისტიანობა დაიცვათ, ქრისტე ამას ვერ შეგისმენთ უკაცრავად და ვერც მოგიტევებთ. თუ შეინანებთ კი, მაგრამ ეხლა ეს სისუსტი არ არის ადამიანის სულელს რო უძახებ, ეს არის უკვე სხვა საკითხია. სისუსტე ის არის, რომ ვერ იკავებ თავს და ადამიანს ან წყევლი, ან კიდე აგინებ, მაგრამ როდესაც ადამიანს სულელს უწოდებ, შენ ხარ ნელთვნელ მდგომარეობაში, არც ანთებული ხარ და ანთებულის ნიადაგზე გაქვს ეს ბილ სიტყვაობა და დამცირება, არამედ ეს არის აბსოლუტურად სატანური, როდესაც შენ სულელს უწოდებ ადამიანს. ამიტომ გაფრთხილებს ქრისტე, მოყვას, ვინც მოყვას სულელს უწოდებს, იმას არ ეპატიებაო, ანუ არ გეპატიება, იმიტომ რომ იცი როდის ეპატიება ადამიანს, როცა თავისთავი ვერ შეიკავა და წამოსდა, ან ისეთ მდგომარეობაში იყო, რომ უბრალოდ ვერ დაიმორჩილა საკუთარი თავი და როდესაც სულელს უწოდებ ადამიანს, შენ საკუთარ თავსაც იმორჩილებ და უბრალოდ გისწორდება, რომ ესეთ ტიპი ხარ, რომ სხვა სულელს უწოდებ. მე სულელს არ მწყის, რომ თქვენ სულელს მიწოდებთ, უბრალოდ მე ვხედავ სიტუაციას, რა დღეშია ერი, რა დღეში ჩაუგდია თურმე ერის მამას ეს საზოგადოება, რომ ერთმანეთს დასცინის ქრისტეს სახელით, ერთმანეთს ასულელებს ქრისტეს სახელით, ერთმანეთს არ უსმენს ქრისტეს სახელით და ყველაფერი გადმოტრიალებული აქვს რა და მიუხედავად ამისა, მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ თქვენს გამოძრავეთ ტვინი და ყოველთვის გეუბნებით რა. მე კი ნუ დამიჯერებთ მეთქი, ქრისტეს მიენდეთ და გახსენით თქვენი გული და თქვენი ტვინი, იმიტომ რომ ქრისტე გეუბნებათ, რომ თქვენ უნდა იყოთ მოაზროვნე. ქრისტე იყო მოაზროვნე, ქრისტე არ დადიოდა რაბებთან და არ ეკითხებოდა, აღსარებებს არ აბარებდა და არ ეკითხებოდა, რომ აი ახლა როგორ მოვიქცე, ახლა როგორ მოვიქცეოდა. რახან ქრისტე ასეთი იყო და გეუბნება, რომ ჩემნაირი უნდა გახდეო, შენც უნდა შეძლო რაბებისა და მამების გარეშე, მღვდლების გარეშე, შენი საკუთარი აზრის გამოტანა და აზროვნება უნდა შეძლო რა. მე მაგას გეუბნებით ყველას, აბსოლუტურად ყველას. მე რასაც ვამბობ,
ეგ დაიჯერება თუ არ დაიჯერება, ამას თქვენი გული გიკარნახებთ რა მე. და ამიტომ არავის არ ვეუბნები რომ ჩემი მიმდევრები გახდით მეთქი. პირიქით გეუბნებით რომ გახდით ქრისტეს მიმდევრები და ქრისტე კიდე მამასთან მიგვიყვანს. აი ამას გეუბნებით. ეხა კიდე ეს რა ქვია მოიცა რაღაცნაირად თქვენ კიდე ხო აინტერესებთ ვისი მიმდევარი ხარო, მართმადიდებელი ხარო, ბუდისტი ხარო, ის ხარო, ეს ხარო. ხალხო თუ ვერ გამოიტარეთ თქვენ საკუთარი აზრი მე ვისი მიმდევარი ვარ, 24 საათ დავდექი და ყბედობ ქრისტეს მიენდეთ ქრისტესკო, თუ ვერ გამოიტარეთ თქვენ აზრი, რა ვიცი, მაინცამაინც გინდათ რომ ვინმეს მიმაკუთნოთ, ანუ მე არავის არ ვეკუთნი, მე ვეკუთნი მამაზე ციერს. და მამაზე ციერის შვილი კიდე არის ქრისტე ღმერთი, ქრისტე, იესო ქრისტე და ის მასწავლის რა და ეხა თქვენ თუ მაინცამაინც გინდათ ვიღაცას მიმაკუთნოთ, არ ვიცი რა, აი რატო გინდათ? საიდან გაქვთ ეს მოთხოვნილება რომ მე ვაღიარო რაღაცა არანორმალური, რომ მე ვეკუთნი ან იმას? ყველა აზროვნება ღმერთო ჩემო. ბუდიზმიც თვითონ ყველანაირი სიბრძნე არის ქრისტეში გაერთიანებული. ქრისტეში არის ყველაფერი გაერთიანებული. და როგორ გამოვრიცხო ის რომ მე იმას არ ვაღიარებ? ქრისტე ყველას აღიარებს და ასევე მეც ვაღიარებ. ბუდიზმსაც ვაღიარებ. ყველა სინათლეს ვაღიარებ. სინათლე რაშიც არის ყველაფერს ვაღიარებ. ანუ როგორ გითხრათ, ისლამშიც არის თავისი წილი სინათლე, ბუდიზმშიც არის თავისი წილი სიმართლე, სადღაც რომელიღაცა მიმდევრობაშიც არის თავისი წილი სიმართლე. ეს იმას არნიშნავს, ეგობრებო, რომ მე ან ესეთი ვარ, ან ესეთი ვარ. ღმერთი მრავალფეროვანია და ერთადერთი ღმერთი რაც არის, ეს არის სინათლე. ღმერთი კრიფავს სინათლეებს ყველა და რაშიც სიბნელე შეიპარა, ხო? იმას ქრისტე ამარცხებს და როგორ აგიხსნათ რა? აი ვერ ხვდები როგორ უნდა აგიხსნათ. ძალიან ესეთი დაპროგრამებული ტვინები გაქვთ როგორც ჩანს, რომ თქვენ აუცილებლად გინდათ რომ მე მერქვას თამარი. გესმით და მე გეუბნებით რა? თუ მე ეხლა მქვია თამარი, შეიძლება სხვა ცხოვრებაში სხვა რამე მერქვას. შეიძლება სულაც არ მერქვას თამარი. თამარს თაკოსაც უძახიან, თათუსაც უძახიან. ხვდებით? ანუ ეს ისე არ არის რომ აუცილებლად ერთი სახე მივცეთ რაღაცას. ყველაფერში მოიძებნება ჭეშმარიტება, ყველაფერში. უკუნ სიბნელეშიც კი ჭეშმარიტება შეიძლება მოძებნო, ხვდები და როგორც არის ნათქვამი, შეუძლია ადამიანს ეშმაკს შემოაჯდეს და ღმერთამ და მიეყვანინოს თავიო. ნუ გგონიათ რომ მე გეტყვით თქვენ რაღაცა ისეც, რაც არ არსებობს. მაგალითად, არ არსებობს ის რომ მე ვარ რაღაცის მიმდევარი. მართმადიდებელი ხარ? მე კითხებიან. გაჩნია შენ მართმადიდებლობაში რას გულისხმობ? როგორ შენ არ იცი რომ აღსარებლობა და აღიარებლობის გარეშე ვერ მიხვალ ღმერთთან? არა, მე ეგ არ ვიცი. მე ვიცი ის რომ ქრისტე მეუბნება გახდი ჩემნაირიო და მამასთან მიგიყვანო. ვინ გითხრათ ეგ რომ აღსარებლობა და აღიარებლობა ეგ საიდან მოიტანეთ საერთოდ რა? რომ ჩემსა და ღმერთ შორის ვინმე მღვდელი უნდა იდგეს, საიდან? პავლემ და პეტრემ დაწერეს? ღმერთმა იცის ან პავლე და ან პეტრე ვინ იყო, ან მათი ნაწერები კიდე რა? ხო და რატომ გეუბნებით, იცი? მე დავიჭირე ეს მომენტი. იქ წერია: ღმერთი მეუბნება გახდი ჩემნაირი, შენ შეგიძლია ჩემნაირი გახდე. ქრისტე მეუბნება გახდი ჩემნაირი, შენ შეგიძლია ჩემნაირი გახდე. ბიჭო, მე რაღაში მჭირდება მაშინ ან პეტრე ან პავლე? თუ ქრისტე მეუბნება რომ შენ ჩემნაირი გახდები, ხო? პეტრე და პავლე რატომ მჭირდება მე? ან ვიღაცა მამა საბა, ვიღაცა მღვდელი თეოდორე რატომ მჭირდება მე? ვერ ხვდები რა. მე თუ ვიღაცა მღვდელი მჭირდება ქრისტესთან მისასვლელად, ხო? მაშინ ქრისტიანი ვერ გამხდარ ვარ. ქრისტეს ნიერი ვერ გამხდარ ვარ, გესმის? იმიტომ რომ მე ვიღაცა მჭირდება რომ ქრისტე ამიხსნას რა არის და თუ მე ვიღაცა მჭირდება რომ ქრისტე ამიხსნას რა არის, მე არ მეწოდება ქრისტიანი ჯერ. იმიტომ რომ მე თუ ქრისტიანი ვარ, მაშინ მესმის ქრისტესი რას ამბობს? მე აღარ მჭირდება არავინ. როგორ გააგიხსნათ? ვერ ხვდები რა. აღარავინ არ მჭირდება ქრისტიანი რომ ქვია მე
ჩემსა და მამას შორის უკვე მარტო ქრისტე დგას და აღარავინ, არც მღვდელი მამა ილარიონი, არც მღვდელი ირაკლი, არც მღვდელი ნოე, არც არავინ აღარ ჭირდება, ხვდები? არც ჩემი მეუღლე, არც არავინ არ ჭირდება, არც ჩემი შვილი, არც ჩემი დედა, არც ჩემი მამა. ქრისტეს გამო უნდა დატოვო ყველაფერი და ყველაო გეუბნება და შემომიერთდი მაშინ მეო. მხოლოდ მაშინ შემომიერთდებიო. გესმის? ეხლა მე თუ დამოკიდებული ვარ ვიღაცა მღვდელ ირაკლიზე, ვიღაცა მღვდელ ნოეზე, დედაჩემზე, მამაჩემზე, შვილზე, ძმაზე, დაზე, მაშინ მე ქრისტიანი არ ყოფილვარ. ხვდებით, ქრისტიანობა რაში არის? მე თუ დამოკიდებული ვარ ამ სიტყვაზე, რომ ქვია მართლმადიდებელი მაინც და მაინც, მაშინ მე ქრისტიანი არ მქვია. მე მქვია მართლმადიდებელი. მე კი გეუბნებით რა, ქრისტეს როცა შეუერთდები, იქ აღარ გჭირდება რამე დაგერქვას შენ. შენ ქვია უკვე ღვთის შვილი. ვсё. ღვთის შვილი გერქმება და ქრისტეს ძმად მოიხსენიები. გესმის რაში აქ საქმე? და რა ვიცი მე, ანუ რა გინდათ, რომ ან ვერ ხვდებით რას ვლაპარაკობ, ან ძალით გინდათ ვათქვევინოთ ის, რომ ვინ ვარ თუ რა ვარ თუ რა ხდება. ამაზე მეტი რა გიხსნათ? ქრისტიანი ვარ მეთქი, ქრისტიანი, და ჭეშმარიტი ქრისტიანი ის არის, რომ გავიგე ქრისტესი, ხალხო, გავიგე. აღარ მჭირდება არავის ახსნა. გავიგე, მე თავად გავიგე და ახლა მე გიხსნით თქვენ რა არის ქრისტიანობა. არ ჭირდება არავის ხელდასმა, მღვდლობის ხელდასმა არავის არ ჭირდება. უმაღლესი მღვდელი ქრისტია და თუ კი შენ ქრისტეს შეუერთდები, ხო, არავის ხელდასმა არ გჭირდება. შენ გაქვს თუ არა ლაპარაკის უფლება რა გაიგე რა არის ქრისტე და ვინ არის ქრისტე? ხვდებით? ანუ ვიღაცა თუ იტყვის, რომ თავნებურად ვლაპარაკობ, თავნებურად კი ვლაპარაკობ, მე იმას ვლაპარაკობ რაც გავიგე. გესმით? რაც გავიგე იმას ვლაპარაკობ. და თქვენ თუ ვერ გაიგეთ ჯერ, რა თქმა უნდა ვერ გაიგებთ რას ვლაპარაკობ. თქვენ თუ ქრისტე ვერ გაიგეთ ჯერ, ვერ გაიგე, ვერც იმას გაიგებთ მე რას ვლაპარაკობ. როგორ გაიგებთ? აი რანაირად გაიგებთ? ქრისტე არ გაგიცნიათ ჯერ და როგორ გაიგებთ? ჯერ კიდე ვიღაცა მამაებს ეკითხებით, ვიღაცა მღვდლებს ეკითხებით, ვიღაცებს ეკითხებით, დადიხართ აკეთიკით რელიგიით დაწანწალებთ, ხან ბუდას ეკითხებით, ხან იმას ეკითხებით. მე კიდე არავის აღარ ვეკითხები, ხალხო, ქრისტეს ვეკითხები მარტო. ქრისტეს, ხვდებით? არ ვიცი, კიდე სხვანაირად შეიძლება რომ ახსნა ეს? აი ღმერთო, ნეტა მომეცი, რა უნდა ვთქვა კიდე ამ ხალხს რომ გავაგებინო? რა უნდა გამოვიდეს ჩემ პირიდან რომ ამ ხალხს გავაგებინო? ვისი მიმდევარი ვარ? დაუსაბამოსი, უსახელოსი, მამაზე ციერად წოდებულის ქრისტეს მიერ, აი მისი მიმდევარი ვარ მე, ქრისტეს მიმდევარი. გესმით? მამაზე ციერის, რომელიდანაც გამოდის სული წმინდა და ძე ღმერთი, აი ეს ამის მიმდევარი ვარ მე. ხვდებით? და სადაც არის 3-4, 3-4, 3 თვითონ სამება და მე-4 ხარ შენ, ნებისმიერი რომელიც შეუერთდები მას. და მე, ანუ მე ვთვლი თავს 3-4-ის ნაწილად. ხვდებით? ვთვლი, იმიტომ რომ ეხა სხვა შემთხვევაში მე რო არ ჩავთვალო თავი 3-4-ის შვილად, ხო, მაშინ მე ქრისტეს უნდა განვუდგე. ქრისტე იმისთვის მოვიდა რომ გვიხსნა ჩვენ და 3-4-ში შეგვიყვანოს. და რა ვიცი, მე თუ კიდე უმადური დავრჩი და ის ვიძახე რომ სანამ შენ არ მოხვალ არ დავიჯერებ მეთქი, ხო, ქრისტეს თუ ვუთხარი, სანამ შენ მეორედ არ მოხვალ მანამდე ვერ დავიჯერებთ, ხო, და კიდე იმაში ვიქნები მეთქი რომ ეჭ ქვეშ ვიქნები მეთქი რომ შენ გვიხსენი მართლად, ხო, მაშინ მაგარი უმადური ვიქნები და გაუგებარი ტლუ. და გეუბნებით რა, ქრისტე მოვიდა გვიხსნა ჩვენ 3-4-ში შეგვიყვანა. თუ კი ქრისტეში შეერთდები, 3-4-ში ხარ უკვე. და რა ვიცი მე, თქვენ ეხლა გინდათ რომ ვათქმევინოთ რომ მე ქრისტეს ვუარყო? მე ქრისტე ვუარყო, გინდათ ვათქმევინოთ? მართლმადიდებელი რას ნიშნავს? მართალმადიდებელი თუ მართლისმადიდებელი? ანუ ამ სიტყვაში ორი რაღაც შეიძლება გაიგო რა. მართლმადიდებლობა რას ნიშნავს? ამიხსენით. ერთმა ბერმა ასე ამიხსნა რომ აი ჩვენ მართალს ვადიდებთო, ისო რაც ქრისტე მიქადაგაო ის არ შეგვიცვლია ჩვენო. გესმის? და
ბიჭო, თუ არ შეგიცვლი, აბა მაშინ ამ ჯვაროსნულ ომებში რომ დადექი ამოიღეს ხმალი და მოკალი და დაკალი ეს ხალხი, მაშინ აბა ეს არ არის შეცვლა. ქრისტემ გითხრა არაკლა, ხო? აცნებაში გიწერია არკლა? გიყვარდეს მოყვას შენ გიწერია? როგორ უნდა გიყვარდეს შენ თუ კი ჯვაროსნული ომები დადექი და ხალხი დახოცე, ჯადოქრები დაარქვი და დაწვი ქალები, განათლებული ხალხი ვერ გავიგე, არ შეგიცვლია? ანუ შენ შენ ისტორიას უარყოფ? კარგი, რა მოდი გაერკვია ჯერ შენ რას ნიშნავს მართლმადიდებლობა. არა, სხვა კიდე სხვა ახსნა აქვს, ეგ მართალს ვადიდებთო და ეგ სხვა საკითხია. თუ მართალს ადიდებ, მართალს, მართალზე უფრო მაღლა ჭეშმარიტება დგას, ხვდები? ამიტომ მე ვერ ვიტყვი რომ მართლმადიდებელი ვარ, მე ვიტყვი რომ ჭეშმარიტმადიდებელი ვარ. მე ჭეშმარიტების მადიდებელი ვარ. ჭეშმარიტება კიდე ღმერთშია, ხვდები? აი როგორ აგიხსნათ კიდე სხვანაირად, კარგად? თუ კითხვები გაქვთ კიდე გამოუშვით. მე ვერ აგიხსნით სხვანაირად. მე ვარ უზენაესი ის სიტყვის მადიდებელი, უზენაესის, უფალთა უფლის, მამაზე ციერის, როგორც ქრისტემ უწოდა. დაუსაბამოსი და უსახელოსი, როგორც გნოსტიკურ სახარებაშია მოხსენიებული. ღმერთის, როგორც ბიბლიაშია მოხსენიებული. ღმერთის, იმ ღმერთის კი არა იალდაბაოთი როქვია. იახვეთ რო აღიარა იმან ილიამ მეორემ. იახვეაო ღმერთის სახელიო. არა, მაგისი არა. მე ვარ უზენაესი ღმერთის, რომელისგანაც ყველაფერი გამოდის და რომლისგანაც ყველაფერი შეიქმნა, სიტყვაც და ყველაფერი. ხვდები? აი იმის მადიდებელი ვარ მე. მისი ნაწილი ვარ. მისი ნაწილი და არა დანარჩენების, რომლებიც მერე შეიქმნენ. რა გითხრათ მეტი, რა გითხრათ? ქრისტე იყო მამის სახელით საუბრობდა, ქრისტეს გარდა არავინ არ საუბრობდა მამის სახელით. გეტყვით? ყველა ბრძენი ადამიანი, რომელიც ქრისტემდე იყო, ხო? ყველა ბრძენი ადამიანი რა. აბსოლუტურად ყველას ჰქონდა ისი ბრძნა, რაც ქრისტემ მოგვაწოდა, მაგრამ ერთ შეცდომას უშვებდნენ. ისინი არადიდებდნენ მამას. ისინი არ საუბრობდნენ მამის სახელით და ამით ხდებოდნენ მიმთვისებელი მესაკუთრეები, ხვდები? თვითმარქვიები. თვითმარქვია ქვია იმას, რომ ბუდამ თქვა, რომ მე მივახციე ჭეშმარიტებას და აბა ეხლა ჩემი მიმდევრები გახდითო და ვერ გაიგო, რომ თვითონ კი არ მიახციე, მამაზე ციერის ძალით მოხდა ეს ყველაფერი. ამიტომ ბუდაში კი არის სინათლე, მაგრამ იქ რაღაცა აკლია, ხინჯია, ხვდები? რაღაცა ხინჯია, ბოლომდე ვერ შეივსო. ასევე ლაოძი ძალიან მაგარი ტიპია, ძალიან მაგარ რაღაცებს ამბობს, უმაღლეს ცნობიერებამდე აქვს მიღწეული, მაგრამ ის მამის სახელით არ საუბრობს, ხალხო? არა. ამიტომ მე მასაც ვაღიარებ, მის სინათლეს ვაღიარებ, მაგრამ მის ხინჯსაც ვხედავ, რომ მამა ვერ შეიცნო. ასევე იალდაბაოთი, მანაც ბევრი რამ შექმნა. იალდაბაოთს მეორენაირად იახვე ეწოდება. მანაც ბევრი რამ შექმნა, ადამიანი შექმნა ბოლოს და ბოლოს, ხო? ადამიანის სხეული შექმნა მან. მაგრამ მან ვერ დაინახა მამა და თავის თავი აღიარა ღმერთად. ხვდებით? ამიტომ მე მის ქმნილებებსაც ვხედავ, მაგრამ მის ხინჯსაც ვხედავ, სად გაიჭედა. და არსებობს ერთი კაცი, კაცის ძე, რომელსაც ეწოდება ქრისტე, რომელიც საუბრობდა მამაზე ციერი სახელით, ხალხო. და აი სწორედ ამ ადამიანს შე მე, ამ ადამიანს, რომელმაც მოგვაწოდა ჩვენი ინფორმაციები მამაზე ციერზე, მას ვცემ მე დიდ პატივს, მისი სიტყვის მსმენელი გავხდი და ამით მამაზე ციერს შევუერთდი. მე მგონი გასაგებად ვთქვი, ხალხო, და დიდება მამასა ჩვენსა ზეცად მჯდომს, დაუსაბამოს და უსახელოს. უსახელოს, იმიტომ რომ მამას სახელი არ სჭირდება, მისი შექმნილია ყველაფერი. ყველაფერი მისი შექმნილია. სახელი იმიტომ არ სჭირდება, რომ მესაკუთრი არ არის, ხვდები? მე საკუთრი არ არის. ანუ მე საკუთრი არ არის. არ ისაკუთრებს რამეს. ის ქმნის და ის თავისუფლებას აძლევს. ის აძლევს ყველაფერს თავის ნებას. ანუ ის არის
ყოვლად თავისუფალი, ყოვლად ნება, როგორ გითხრათ, ყოვლად ყველაფერში და ყოვლად ყველაფერს ნებას აძლევს, ყველა დაჟე ბოროტსაც კი ნებას აძლევს გააკეთოს ის, რაც მას სურს. თორე ეხლა მის გარეშე ბოროტი არ იარსება, მას რომ სურდეს რომ ბოროტი გაქრეს, ერთ წამში გაქრებოდა, მაგრამ არ გააქრო ეს ბოროტი, იმიტომ რომ ყველაფერს აძლევს ნებას, ის ნებას აძლევს ყველაფერს, არჩევნის უფლებას გაძლევს, ხვდები? არჩევანი. ამოდი ეს სიტყვა გავიხილოთ, ლაზარეთი, არჩევანი. არ ვანი, ვანი ჩინი, არი ჩინი, ენი და ვანი. არა, დაფიქრება უნდა, ეხლა ესე უცბად ვერ გავიხილავ, ეს უნდა დაიწეროს, აქ კიდე სხვადასხვა საკითხები უნდა განიხილოს. რა ვიცი, თქვენს დამეხმარეთ, თუ გინდა თქვენს განიხილეთ ეს სიტყვა არჩევანი, ძალიან საინტერესო სიტყვა. არჩევანს გაძლევს, ხვდები? არჩევანს. აი, გეუბნება რა, ყველაფერი არსებობს ამ დედამიწაზე. შენი არჩევანია, გინდა ჩემში დარჩი, გინდა სრული სინათლე გახდი, გინდა გახდი სიბნელე, ხვდები? ანუ ეს შენი არჩევანია, უკვე ადამიანის არჩევანია ეს. ეს არ არის ის, რომ აი მე შექმენი და ეხა შენიც უნდა გააკეთო, რასაც მე გეტყვი. არა, რატო, რატო, არ გეუბნება მაგას, ღმერთი არ არის მესაკუთრე. უმაღლესი ცნობიერებაა, უმაღლესი სინათლეა, უმაღლესი სინათლეს როგორ შეიძლება უნდოდეს რამის მისაკუთრება, ან სახელის დარქმევა, ან იმისი არ იყოს, ეხლა მქონდა საუბარი ბატონ დამოვიწვა სახელი. ისე ვიცი ხოლმე, უცოდ გამომეთიშება სახელი. Ну, в любом случае, საუბარი გქონდა იმაზე, რომ მithვისებაზე რა, ვიშრომე და წაიღეო, მიუხედავად ისა, რომ ჩემი წაღებული არ იყო, გავარკვიეთ მე ეს საკითხი. მეც ვიშრომე, მაგრამ მე არ მაქვს საკუთრების შეგრძნება, რომ აუცილებლად ჩემი უნდა ერქვას ამას. ხვდები? არა მაქვს, იმიტომ რომ მე ვიცი რა, მე საერთოდ არანაირი ძალა არ მომეცემოდა ეს რომ არ იყოს სული წმინდის ნება. იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ მაგაში რა, როგორც კი აი ნახე, ლევან პეტრიაშვილია ესეთი, რომელმაც მოინდომა რომ ეს ჩემი ნათარგმნი, უფრო სწორედ ნათარგმნი რომელიც ჩემგან ითარგმნა, აიღოს და გამოსცეს წიგნი აქედან, ენოქის წიგნი. ხო და აქ მოხდა ესეთი უცნაური რაღაცეები, ნახე, იმდენად ძალა წამერთვა მე რომ ეს წიგნი ბოლომდე მიმეყვანა, ანუ ამის კორექცია გამეკეთებინა, გადამეხედა, აბსოლუტურად ძალა წამერთვა. მაგრამ კითხვა მიჩნდებოდა რა, როგორ მომეცა მაშინ იმის ძალა მე, რომ ეს წიგნი მეთარგმნა თავიდან ბოლომდე? თუ კი მე იმის ძალა არ მომეცა, რომ ეს წიგნი ნათარგმნია უკვე და ამის კორექცია გავაკეთო, ხო? ანუ შესწორება გავაკეთო. ხო და აქეთან გამდინარე მივხვდი რაღაცას და რას მივხვდი, ახლა გეტყვით. როცა ლევანს გაუჩნდა ამბიცია, რომ ეს წიგნი უნდა გამოიცეს, აუცილებლად უნდა გამოვცეთ ჩვენი სახელით, ხო? იქ უკვე გაჩნდა დიდი ხინჯი. ანუ ამბიცია გაჩნდა, ხვდები, რომ აი ეს წიგნი მე უნდა გამოვცე. ეს მე ყველაფერში ეჩხირება რა. და მე მივხვდი ერთ რამეს, რომ მე ამაში ვერ დამეხმარა ღმერთი, იმიტომ რომ ვიღაცა სურს, რომ თავისი სახელით გამოსცეს ეს და როგორ თავისი სახელით, კაცო, გეუბნებით ყველას რა, ყველაფერი რაც გვეძლევა ჩვენ ძალა, ნებისმიერი წიგნის წაკითხვის, თარგმნის, წერის თუ რაღაცის ძალა რაც გვეძლევა, ეს არის სული წმინდის ძალით, ხვდები? და მე ამას მივხვდი ხალხო. ეხლა მე რა გამოცდის წინაშე ვიდექი, იცი ამ დროს? თუ მივხვდი ამას, მეკითხება რა, სული წმინდა, თუ მივხვდი ამას, მაშინ ვიღასთვის გინდა რომ იმუშავო? ლევან პეტრიაშვილისთვის? ხო და მე ერთხელაც ვუთხარი ლევანს რა, ლევან, ნუ გამაწუხებ მე თქვი ამაზე, თუ გინდა რომ შენ ეს წიგნი გამოსცე, შენ თავად გაუკეთე ამას კორექცია და შენ თავად გააკეთე, ხვდები? ამიტომ ეს წიგნი დაიბლოკა, მას საერთოდ სურვილი გაუქრა იმის რომ გამოსცეს,
რატომ? არ ვიცი რატომ, ღმერთის ნება იყო ეს და იმიტომ. მე ესეთ რაღაცას ვეუბნები ადამიანებს რა, თუ გინდა რაღაცა იშრომო, ხო? იმას ვერავინ ვერ წაგართმევს. ანუ რას ნიშნავს წაგართმევს? ეხლა მე შემიძლია დავდგე და ვთქვა, ვიღაცამ გადააკოპირა და სადღაც გამოაქვეყნა, ჩემ საბაზე გამოაქვეყნა ჩემი ნათარგმნი, მაგრამ ეხლა დავდგე და მე ამ ადამიანს ვუჩივლო. დავდგე და დავიწყო იმის გინება, რომ რატომ გააკეთა ჩემს, დაუკითხავად პლაგიატობასთანავ გაქვს საკითხი. არა გვაქვს, ანუ პლაგიატობაც ბოროტის მოგონილია რა. რას ნიშნავს პლაგიატობა? თამარა სანიძის არ იყოს, მე დავწერეო, მე გავაკეთეო, მე ვიშრომეო და არიყიდებაო ეს წიგნებიო. გამაგებინე, თუ შენ დაწერე, შენ იშრომე და შენ იწვალე, სული წმინდის ძალით არ იწვალე? სული წმინდამ არ მოგცა ეგ ძალა. არ იყიდება ეგ წიგნები, იმიტომ რომ შენ სულიწმინდას პირდაპირ პლაგიატობას უწევ. ხვდებით რა შეასაქმე? ყველაფერი ეკუთვნის სულიწმინდას, ხალხო. ეს უნდა გავაცნობიეროთ ჩვენ და მე კიდე ზუსტად მაგის წინაშე დავდექი, რომ თუ გააცნობიერე თამარ შენ ეს, რომ სულიწმინდას ძალით მოგეცა შენ ამ ის თარგმნის უნარი, მაშინ დატოვე ესე როგორც არის რა. Facebook-ზე საჯაროდ არის, ვისაც უნდა აიღოს, ვისაც უნდა წაიკითხოს, ვის თუ თავისი სახელით იტყვის ამას, ხო? მე ამით არაფერი არ დამაკლდება, იცი რატო? მე ის გავაცნობიერე, რომ ჩემი ღვაწლი ღვთის წინაშე ითვლება და არა ადამიანების წინაშე. მე რაც გავაკეთე, ღმერთმა დაინახა. და ვინ უნდა წამართვას რამე ღვთის წინაშე? აი, ღვთის წინაშე რამე ვინმე შეიძლება წამართვას? შეიძლება ვინმე მოატყუოს ღმერთს, რომ მე დავწერეო, მე გავაკეთეო? ვერა, ხო? ღმერთმა ხო იცის ვინ გააკეთა და რა გააკეთა? და ამიტომ დაწყნარდით რა, ამ პლაგიატობებზე ნუ გაქვთ ერთი ამბავი. აი ზუსტად წიგნობრობა მაგას ქვია რა, რომ აი ვიღაცამ რაღაც დაწერა, სო მიაჩნია, რომ ეს თავისი საკუთრება. და ამიტომაც აზის ზეთ კრუხივით და ეს ცნობიერება არ გადის ხალხში. როცა ცნობიერება იმისთვის არის, რომ ხალხმა, რაც შეიძლება უფრო მეტმა ხალხმა გაიგოს, ის რაც სინათლეა ხალხო, და შენი პირიდან თუ სინათლე გამოდის და შენი ხელები სინათლეს წერენ, რა ვიცი ხა, რატო უნდა გინდოდეს მაინც და მაინც შენი სახელი დაერქვას ამას? ეგ იმას ნიშნავს, რომ შენ არ გაზრდილ ხარ ჯერ, ღმერთში არ გაერთიანებულ ხარ, ვერ გაერთიანებულ ხარ. იმიტომ ჯერ კიდევ მე მეთი საუბრო, გესმის? მე მინდა, მე მეკუთვნის, მე ვარ, მე მქვია და ასე შემდეგ. და ასე შემდეგ რა. ტყუილა ფარაკი არ დაგვარქვა ჩვენ ქრისტემ. მე მეთი ვსაუბროთ სულ, მე, ანუ ვღავი ვართ, მე. ნაუც ქრისტიანი ვარ ხალხო რა, რა გითხრათ მეტი? კითხვები გაჩნდა, არ დავინახავს ახლა მე აქ. არა, არ გაჩნდა კითხვები. დაგემშვიდობებით ახლა და აუ, მე იცი რა მაგარი ვარ, ძალიან მაგარი ტიპი ვარ. ხო, ზოგ ჭირდება ამის თქმა, თავისთავად შემოუძახოს, რომ იცი რა მაგარი ვარ, მე ვარ რაც ვარ. არაფერიც არ ხარ შენ, რომ მოკვდები, შენს სხეულს მიწაში ჩადებენ და შენი სული ღმერთთან წავა. ანუ არაფ ვინ არ რა ხარ ხალხო, შენ ხარ ღვთისქმნილება. არა, არაფერი ნამდვილად არ ხარ, იმიტომ რომ ღვთისქმნილება ხარ, როგორ გაგიწოდო სხვა. შენ მხოლოდ და მხოლოდ ღვთის, ანუ მე რომ არ გიწოდო შენ ღვთისქმნილება, ვიქნები ბრმა, იმიტომ რომ მე ვერ დავინახე ღმერთმა რა შექმნა. მე რომ არ გიწოდო შენ ნებისმიერს, ახლა ვინც მიყურებს, თქვენ ყველანი ღვთისქმნილებები ხართ, მეც ასევე, მეგობრებო. ამიტომ ვერ გაუგეს ქრისტეს, როცა იძახდა, რომ მამის შვილი ვარო, შენო როგორ თვითმარქვია ხარო, თვითმარქვი როგორ შეიძლებაო ეს უწოდოს ადამიანმა თავისთავსო, თვითმარქვია ხარო და არქვეს ქრისტეს გესმის? და სხვას არაფერს არ ამბობდა გარდა იმისა, რომ მამისგან ვარ მოვლენილიო. სხვა რა უნდა გინდა? თქვენც ყველა მამისგან ხართ მოვლენილი. განა თქვენ არ იცი თორე ღვთისშვილები ხართო? ეკითხება რაბებს ხალხო, რაბებს ასწავლის ქრისტე, რომელებიც ქრისტეს უწოდებდნენ, რომ შენო ეშმაკის ნიერი ხარო, ეშმაკის მიერ კურნავ ხალხს. აგაც კიდე
დღევანდელობა მახსენდება რა, რომ ვინც კი ვინმეს რაღაცას ტვინს უნათებს, ეგ ეზოთერიკა შეგადავარდნილი, ეგ იმაშია გადავარდნილი. გეგონება ეზოთერიკა ღმერთი შექმნილი არ იყოს რა. გეგონება ეზოთერიკა ღმერთისგან გამოცალკევებული იყოს, ან ასტროლოგია, ან ის, ან ის, ან ყველაფერი ღმერთისგან ხო არის შექმნილი ხალხო, მაგას ხო დამეთანხმებით. ყველაფერი ღმერთის ნების გარეშე არაფერი არ არის შექმნილი. და თუ კი ღმერთის ნების გარეშე არაფერი არ არის შექმნილი, როგორ უნდა ვიყო მე რამეში გადავარდნილი? უბრალოდ მე მისი ერთი ნაწილი ვარ, ხო? იმასაც გავეცანი, იმასაც და იმასაც. ღმერთის იმ სინათლესაც გავეცანი, იმ სინათლესაც, იმასაც და იმასაც. მარტო ერთ სინათლეს არ გავეცანი. არა, მარტო ერთ სინათლეს არ გავეცანი, როგორც მასწავლით, რომ მიდი მღვდელთან ის გასწავლის. მღვდელი ვარაფერსაც ვერ მასწავლის, თუ ჩემ გუნში არ ჩავედი. ანუ ყველანი ღვთისშვილები ხართ, ყველანი. თქვენში ერთი წილი ღმერთი არის. თუ გააღვიძებთ ამ ღმერთს, გახდებით მის ნიერები. ღვთის ნიერები გახდებით. და თუ კი ვიტყვით, რომ ყველაფერი ბოროტს ეკუთვნის, მაშინ ჩვენ გამოვალთ ავტომატურად ბოროტების მსახურნი, მეგობრებო. იმიტომ რომ ღმერთს ვართმევთ თავის ქმნილებებს. ღმერთს ვართმევთ იმას, რაც გააკეთა ღმერთმა, რაც შექმნა ღმერთმა. როგორ შეგიძლიათ თქვენ თქვათ, რომ ეს იმას ეკუთვნის, ეს იმას ეკუთვნის? მე ვამბობ, ყველაფერი ღმერთს ეკუთვნის. თვითეშმაკიც კი ღმერთს ეკუთვნის. იმას ჩენელინგიდანა მთავარანგელოს მიქაელის მიერ ნაკანახევი, შენ არაფერს ეკუთნი და არც არაფერი გეკუთვნისო. იმას ჩენელინგიდანა, ეს ვერ ხვდები, ჩენელინგი რა არის, ქეთი არ ვიცი. შენ არაფერს ეკუთნი და არც არაფერი გეკუთვნისო. შენ ეკუთნი ღმერთს, ღმერთს ეკუთნი. არა, ხო, პრინციპში ღმერთი მესაკუთრე, რადგან არ არის, არც ღმერთს არ ეკუთნი. შენ იარჩევნით, შეგიძლია მიაკუთვნო თავი ღმერთს, ხვდები? აი ეს არის შენ არჩევანი გაქვს, არჩევნის არჩევანი, არჩევანი. საინტერესო სიტყვა, უნდა ჩავეძიო ამ სიტყვას, გამოვიკვლიო რას ნიშნავს. არც არაფერი გეკუთვნის, არაფერი არ გეკუთვნის. არაფერი არ გეკუთვნის გარდა ერთისა, რწმენისა რა. შენ შეგიძლია ერთადერთი არჩევანი გეკუთვნის და აირჩიო, შენ გინდა? აირჩიო არჩევანი, ღმერთში გაერთიანდე. თუ გინდა იყო, უბრალოდ არ ვიცი ვინ გინდა რომ იყო, რა ვიცი, ზოგი იახვეს მიმდევარია, ზოგი ილია მეორესი, ზოგი მამა საბასი, ზოგი მამა შალვასი და ზოგი იმას ეკუთვნის, ზოგი იმას ეკუთვნის, ხვდები? და ამათაც უხარიათ, რომ ვიღაცეები ეკუთვნის სულთა მჭერელები, ამიტომ დააქვთ ის კვერთხები, რომლებიც სულთა მჭერის კვერთხები არის, გველები, რომლებიც სულები უჭირავთ, სულები, რომლებთაც უჭირავთ. Ну, მაგათ ეგახარებთ, რომ რაც უფრო მეტი სული ეკუთვნით, მით უფრო ძლიერები არიან და ამიტომ დადიან ამ კვერთხებით. განა ის, რომ ქრისტეს დაემსგავსონ ხალხო. პირველ რიგში, ვისაც უნდა გავდეს ადამიანი, მე როგორც განვიხილავ ადამიანებს, ქრისტემ როგორც მასწავლა არის, თუ მგავს მეო, ხო, საქციელებით და გარეგნობითო, ესე იგი ჩემიანიაო. და რა ვიცი, მე ვერც ერთ მღვდელში მე ქრისტე ვერ დავინახე თავისი გარეგნობით და თავისი ჩაცმულობებით. ვერ დავინახე და არ გავს ქრისტეს რა, არც უბრალოებაში არის და არც ქრისტეს სახელით საუბრობს. ქრისტეს სახელით არ საუბრობს. ერთადერთი რაც ვიცი, წიროებზე და ლოცვებზე რომ დავდიოდი, მესმოდა მხოლოდ ეს ამენ ამენ, აი ესე ლაპარაკობენ იმის მაგივრად, რომ გარკვევით ილაპარაკონ, გარკვევით წაიკითხონ, გარკვევით ისაუბრონ ხალხმა, რაც უფრო მეტი გაიგოს, მით უფრო გაუნათდეს ეს გონება რა. მე რა ვიცი, აი როგორ გითხრათ სხვანაირად, არ ვიცი. Let's go, წავედი ახლა მე და დაგემშვიდობებით და მიყვარხართ ყველა.